Poesis მოყვარულებს მწერალმა გიზოთავაძემ ახალი ლექსების კრებული წარუდგინა. აკრძალული ხილი ასეკვია წიგნს, რომელშიც ავტორის 70-მდე ლექსია თავმოყრილი. Როგორც პოეტი ამბობს, ბოლო ერთი წლის მანძილზე ნაფიქრს და ნააზრებს თავი მოუყარა და წიგნად გამოსცა. წიგნი გამოვიდა სულ 2-ოდე დღის წინათ, საღამო ჩატარდა მოსავლე ახალგაზრდობის პარკის ლიტერატურულ სარდაფში. ლექსების კრებული არის, ეს არის 21-ე წიგნი. ოღონდ რა თქმა უნდა, ყველა ლექსების არ არის და პოეზია არ არის, იქ არის მოთხრობების, ნოველების წიგნები, არის კიდე ჩანაწერების, პუბლიცისტიკა, ასე რომ მაინც ძირითადი პოეზია არის, იმიტომ პოეზიით დავიწყე და პოეზიით მოვდივარ დღემდე. მაინც მიმაჩნია, რომ რაც ყველაზე მეტად ჩემთვის ამაღელვებელია, რაც მე ყველაზე მეტად მიყვარს, ეს არის პოეზია და რასაც მე უფრო ხელხვავლიერად ვაკეთებ. აკრძალული ხილი, რომლის მხატვრული გაფორმებაც ორიგინალურადაა გადაწყვეტილი, გიზოთავაძის 22-ე წიგნია. შოთა არაბული, დიდებული ადამიანი და მისი ნახატი არის, მისი გაფორმებული არის ეს წიგნი. აკრძალული ხილი, ესე ქვია წიგნს, ესეთი სათაურის ლექსიც არის, პატარა ლექსი შიგნით აკრძალული ხილი. ეხლა ვინმეს არ ეგონოს, რომ აკრძალული ხილი რადგან არის, მაინდამაინც სკაბრეზი არის და მაინდამაინც ისეთი რაღაცა არის, რომ ყურში არ შეიშვება და ბავშვები 16 წლამდე არ დაიშვებიან, რომ კინოებს რო და არავითარ ჩეულებრივი არის. თუმცა ბოლო განყოფილება, ეს არის ციკლიდან White Chains Patrons, სადაც არის პამფლეტები, სადაც არის იუმორისტები, მაგრამ სკაბრეზი მაინც ისეთი რაღაცა, რომ ვინმეს მოერიდოს და არ წაიკითხოს, ესეთი რაღაცა არ არის. პატარა ლექსი არის, რომელსაც ქვია აკრძალული ხილი და იმ ლექსის მიხედვით თანაც ნახაცაც ხედავთ ადამი და ევა და ვაშლი. ეს თემა ესეთი გაძლევდა საშუალებას, რომ წიგნისთვის ესეთი რამ დაგირქმია, აკრძალული ხილი და პატარა ლექსიც არის შიგნით, რომელსაც ქვია აკრძალული ხილი. პოეზიის მოყვარულთათვის ახალი ლექსების კრებულის განხილვა მოსწავლე ახალგაზრდობის პარკის ლიტერატურულ სარდაფში შედგა. მე ვთვლი, რომ დღეს ჩემ ცხოვრებაში ნათელი დღეა, იმიტომ რომ როცა ავტორი, შემოქმედი, პოეტი, მწერალი და ზოგადად ხელოვანი ადამიანი განდობს თავის შემოქმედებას, მით უფრო პრეზენტაციას, წიგნისას, დაბადებას და გეტყვის, რომ შენ უნდა წარუდგინო აუდიტორიას, საზოგადოებას მისი ნაღვაწი, ეს ნამდვილად ბედნიერებაა. მით უფრო რომ გიზო ჩემი მეგობარია, წლებია ურთიერთობა მაქვს მასთან და გიზოს შემოქმედება საკმაოდ კარგად ვიცნობ, როგორც პროზას, ასევე პოეზიას, ასევე მის საზოგადოებრივ მოღვაწეობას. მინდა აქედან დავიწყო. შეიძლება ითქვას, რომ გიზო უფრო საზოგადოების კაცია, ადამიანი, რომელიც იღწვის ამ ქვეყნისთვის, რომელიც ცდილობს, რომ თავის ქვეყანას ბევრი კარგი საქმე გაუკეთოს, და ეს ყველაფერი მის შემოქმედებაშია არეკლილი. მეგობრებმა და კოლეგებმა მწერალს ახალი წიგნის გამოცემა მიულოცეს და გიზოთავაძის შემოქმედებასა და მის პოეტურ სტილზე კიდევ ერთხელ გიზო შემოქმედებას, რა თქმა უნდა, კარგად ვიცნობ. მისი რამდენიმე წიგნის რედაქტორიც ყოფილვარ თავის დროზე. ძალიან საინტერესო შემოქმედია და მრავალმხრივი. პოეზია, პროზა, პუბლიცისტიკა, მოგონებები, ძალიან საინტერესო შემოქმედია და ძალიან საინტერესო პოეტია. აი ამ ხნის განმავლობაში, რაც ვიცი, მისი პოეტური შემოქმედება, ამჯერად რა კი პოეტური კრებული არის გამოცემული ახალი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა წინ, აი იქიდან მოყოლებული, რაც პირველი წიგნი გამოვიდა, ყოველ წიგნში იზრდება, იხვეწება მისი ტექნიკა, აი ასაკის პირობაზეც, აი რაც ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ახლა ამ წიგნში, რომ გადავათვალიერე დღეს ავიღე ხელში და თავიდან ბოლომდე წავიკითხე, თუმცა თავის დროზე ვკითხულობდი ხოლმე, მაგრამ აი ერთად თამოყრილი კრებულში უკვე სხვა შტაბიჟებას ზენს და სხვაგვარი განზომილები დავინახე უკვე. გიზოთავაძის ამ წიგნს პოეტურ კრებულს ქვია აკრძალული ხილი. არავინ ფიქრობს, რომ აქ თქვათ უფრო სხვა ლექსები იქნება. პირიქით, ეს ლექსები, რომლებიც ამ წიგნში არის მოტანილი და მოთავსებული, აგრძელებს გიზოთავაძის შემოქმედებას ძველი დროიდან. აქ არის, თქვათ, გვაქვს უთვალავი ფერითა, აქ არის White Chains Patrons, აქ არის ის ლექსები, რომლებიც მუდმივად გიზოთავაძის ინტერესის საგანს წარმოადგენს. გიზოთავაძეს აქ რამოდენიმე ციკლი, რომელსაც მუდმივად უბრუნდება. აქვს პორტრეტების ციკლი, აქვს გითხარით უთვალავი ფერის ციკლი, ის არის ქვეყანაზე მიძღვნილი და ასე შემდეგ. ეს ლექსები მუდმივად, მე შეიძლება ერთ ციკში გაერთიანდეს,
ფიანდეს მაგალითად, გვაქვს უთვალავი ფერი და შეიძლება ერთ წიგნს დაერქვას პორტრეტები და გამოვიდა ასეთი წიგნი. შეიძლება ერთ წიგნს დაერქვას ვაიჩვენს პატრონს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი ამ რაოდენობით დაგროვდება ის ლექსები, რომლებიც ერთ წიგნს მოყრიან თავს და გარკვეულ მის მოქალაქეობრივს ყველაზე კარგი გაგებით. მის ეროვნულ პოზიციას გამხელენ, მის სამხედველობას გამხელენ, გამხელენ იმას, როგორ მიდევნებულად უყვარს მას მოვლენების აღქმა, როგორ ფიქრობს დღევანდელობაზე, როგორ ეთაყვანება იმ ძველს, რაც კარგი იყო იმ ძველში და უძველ საქართველოში და ასე. ასე რომ ის არ არის მუდმივად ერთ ყაიძზე, ერთ ყალიბზე მოჭრილი სტერეოტიპული აზროვნების პოეტი. პირიქით, მის შემოქმედებაში მუდმივად არის თანამდევი თემები, თანამდევი თემა სიყვარულისა, მეგობრობისა, ერთგულებისა და უპირველეს განცდა მაინც არის სამშობლოს ერთგულება გიზოს შემოქმედებაში. აკრძალული ხილი პოეზიის მოყვარულთათვის უკვე ხელმისაწვდომია. წიგნის სათაურს, რომელიც განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს, მკითხველი სულ სხვა რეალობაში გადაჰყავს.